წლების წინ მათ არაფერი იცოდნენ საქართველოზე, სანამ ომმა არაიძულა ახალი საცხოვრებელი ეძებნათ. ჩვენ საქართველოში ერაყიდან 2012 წელს ჩამოვედით, ზოგი სირიიდანაა ჩამოსული. ხალხი, ვინც აქ ჩამოდის, ის ადამიანები არიან, რომლებიც ომისა და ტერორისტების გამო გამოიქცნენ საკუთარი ქვეყნებიდან და მათ სჭირდებათ უბრალოდ თქვენი, ქართველების მხარდაჭერა. სირთულეები, რომელიც არაბულ ტოვილებს საქართველოში დახვდათ. აქ არაბებს ძირითადად სამი პრობლემა გვაქვს: სად ვიცხოვროთ, როგორ ვიმკურნალოთ და ენის ბარიერი. ახლო აღმოსავლეთის უდაბნოებიდან კავკასიის მთებამდე, რატომ შეაჩერეს არაბმა ტოვილებმა არჩევანი საქართველოზე? მიუხვდით, რომ ჩვენთვის ნაკლებად ნაცნობი ეგზოტიკური საქართველო აღმოჩნდა სწორედ ის ქვეყანა, სადაც გამოსავალი და გადარჩენა იყო. არაბულ ტოვილების ყოველდღიურობა საქართველოში. ზვიად მჩეტლიშვილის ფილმის აღმოსავლური კუთხე საქართველოში. პრემიერა ორშაბათს 19:00 და 20:00-ზე. ტელებლოკში. პირველზე.